დიდი მარხვის მესამე კვირას ეკლესია ჯვრის თაყვანისცემის დღესასწაულს აღნიშნავს. ჯვარი სიმბოლოა ბორო ძალებზე ძლევისა და გამარჯვებისა, რომელიც მოპოვებული იქნა მაცხოვრის ჯოჯოხეთურ ტანჯვათა დათმენით, ქვეყნიურის სიკვდილითა და ბრწყინვალე აღდგომით. ცხადია შემთხვევითი არ არის ჯვრის თაყვანისცემის დღესასწაულის შუამარხვაში დადგინება. წმინდა მამათა განმარტებით იგი განკუთვნილია ლოცვითა და მარხვით დაღლილი მორწმუნეების გასამხნევებლად, მათში მღვიძარებისა და მოთმინების განსამტკიცებლად. ამიტომაც იგალობება დღევანდელ დღეს პატიოსანი და ცხოველსმყოფელი ჯვრის საგალობელი. ჯვარსა შენ სათაყვანის სცემთ მეუფეო და წმინდა აღდგომასა შენ საუგალობთ და ვადიდებთ. 23 მარტს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ, წმინდა ლიტურგია ყოველწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში აღავლინა. თანამსახურებდნენ საჩხერისა და ჭიათურის მიტროპოლიტი დანიელი და ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტი სერაფიმე. მსახურების დასრულების შემდეგ საქართველოს პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს და დალოცა სრულიად საქართველო. მოვლოცველთა ნაკადი არ წყდება ყოველწმინდა სამების ტაძარში, სადაც მრევლს კვლავ აქვს საშუალება მოილოცოს ღირსი მამის, გაბრიელ აღმსარებლისა და სალოსის წმინდა ნაწილები. ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების მაყურებელს შესაძლებლობა აქვს თვალყური ადევნოს პირდაპირ ტრანსლაციას ყოველწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრიდან. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. ძალიან ხშირად დგება ჩვენს წინაშე ასეთი კითხვა: სად მიდის კაცობრიობა? რა მომავალი აქვს ადამიანს? ვინ ვიყავით დღეს, ვინ ვარ და ხვალ ვინ ვიქნებით? ეს მეტად ძიმე საკითხებია და ჩვენ უნდა გავსცეთ პასუხი ამ კითხვებზე. უპირველეს ყოვლისა, ყველაფერი ხდება ღვთის განგები და ღვთის ლოცვა კურთხევით. რა თქმა უნდა, ადამიანს აქვს თავისი წვლილი. ადამიანმა უნდა იფიქროს, რა უნდა აკეთოს. ადამიანმა უნდა იფიქროს თავის თავზე. ზის გამკეთებია, რა უნდა აკეთოს და რომელ მხარეს არის? სიკეთისა თუ ბოროტების მხარეს? ზოგიერთი ადამიანი ისეთია, როდესაც მას არ შეუძლია არაკეთო სიკეთე, მას არ შეუძლია აკეთოს ბოროტება. არის პირიქით ადამიანი, უნდა რომ რაღაც ღვარზლი დასდესოს, ცუდი უთხრას, ცუდი გააგონოს სხვა ადამიანს. ძალიან ხშირად ადამიანები ერთმანეთს ეკითხებიან, რის ნაკლებობა ქვეყანაში და საერთოდ დედამიწაზე. ზოგიერთი ამბობს, რომ სიყვარულის ნაკლებობა, ზოგი ამბობს, რომ სარწმუნოების ნაკლებობა,
დიდმა ჩვენმა წინაპარმა ილია ჭავჭავაძემ თქვა მამული ენა სარწმუნოება. ეს როგორც საუჯე, რაც უნდა დაიცვას ადამიანმა, რასაც უნდა გაუფრთხილდეს ადამიანმა. ჩვენ დავაზუსტეთ, უფრო სწორედ გამოვთქვით ასეთი სამეულის ღმერთი სამშობლო ადამიანი, ღმერთი როგორც უზენაესი საუნჯე, როგორც შემოქმედი ჩვენი, როგორც მფარველი ჩვენი, როგორც გამგებელი, რომელიც თავიდან ბოლომდე განაგებს ადამიანის და საერთოდ ყველაფერს ამ სულიერ და მატერიალურ ცხოვრებაში. სამშობლო, ჩვენი სამშობლო, როგორც თქვა ჩვენმა ერთ-ერთმა პოეტმა, როგორც უფალი სამშობლო ერთია ქვეყანაზე და როგორც მესამე, როგორც დიდი საუნჯე, რასაც დღეს ნაკლებად ექცევა ყურადღება, ეს არის ადამიანი. აი ეს სამეული, ყველაზე დიდი საუნჯია და ამაზე უნდა ვიფიქროთ, რომ ჩვენ ვიყოთ არამარტო დამცველი, არამედ მატარებელნი. ადამიანმა გულში უნდა ატაროს ეს სამივე: ღმერთი, სამშობლო და ადამიანი. ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ადამიანის სიცოცხლეს. ადამიანმა უნდა გამოავლინოს თავისი ნიჭი, თავისი ცოდნა. ადამიანმა უნდა გაიგოს, რისთვის მოვიდა ამ სოფლად. და ამაში ეხმარება მას ღვთის ძალა და ღვთის ლოცვა-კურთხევა. აი მამა გაბრიელი საოცარი პიროვნება იყო. მრავალი თქვენგანი იცნობდა მას პირადად, როგორი უშუალო იყო, როგორი ბავშვური ხასიათის მქონე იყო. ამიტომაც უფალმა დააჯილდოვა იგი, დააჯილდოვა რწმენით, მადლით, სიყვარულით, სასოებით, იმედით. დააჯილდოვა იმით, რომ დღეს, აი უკვე ერთი თვეა, ხალხი დღე და ღამე მიდის მის მასთან და სთხოვენ დახმარებას და მამა გაბრიელი გვეხმარება ჩვენ ყველას. ეს ყველაფერი მეტყველებს იმის შესახებ, რომ ადამიანი უნდა იყოს ერთი, არ უნდა იყოს გაყოფილი გარეგნულად და შინაგანად. შინაგანი სამყარო უნდა იყოს ერთი,
იგივე რაც გარეგნულია და გარეგნული უნდა ისეთი იყოს, როგორც შინაგანია. Მე მახსენდება ჩემი სტუდენტობის წლები. Მოსკოვში ცხოვრობდა ერთი სამონოზნო, რომელმაც გამოიარა დიდი განსაცდელი. Და ის თითქმის ყოველ კვირას ჩამოდიოდა წმინდა სერგის ლავრაში და ჩამოჰქონდა საჭმელი, ჩამოჰქონდა სურსათი და გვეხმარებოდა ჩვენ სტუდენტებს. იმ დროს, როცა სულ მცირე პენსიას ღებულობდა, ჰქონდა პატარა ოთახი და მიუხედავად ამ სივიწროვისა ტაძარში ეძებდა ისეთ ადამიანებს მრევლში, ვინც ჩამოსული იყო რაიონებიდან და შესთავაზებდა, თუ არა გახს ბინა, წამოდით ჩემთან. Და მიხვდა თავის იმ პატარა ოთახში და იქ აპურებდა, საჭმელს აძლევდა და ღამე გაათევებდა ის ადამიანი. აი, მთელი რვა წლის განმავლობაში ჩემი დიდი მფარველი იყო. Მე მინდა ვთხოვოთ ყველას, რომ ილოცოთ სამონოზნო ირინესათვის. ირინე ერქვა მას. ამაში ყველაფერში ეხმარება უფალი ადამიანს. და დღეს განსაკუთრებით ჩვენ ვღებულობთ დიდ მადლსა. Ეს არის ჯვრის თაყვანის ცემის კვირიაკე. ეს არის დაწესებული იმის გამო, რომ ადამიანი სულიერად გაძლიერდეს და ჩვენ თაყვანს ვსცემთ პატიოსანსა და სხვადასხვა ჯვარსა უფლისასა, რომელიც არის მფარველი, შემწე, ერისა, ეკლესიისა, ყოველი ადამიანისა. მთავარი მიზანი ადამიანისა სიკეთის კეთება. აი, ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ. ჩვენ იმაზე კი არ უნდა ვიფიქროთ, ჩვენს თანამდებობაზე და ჩვენს სიმდიდრეზე. ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რას ვაკეთებთ ჩვენ. ხედავთ თუ არა გაჭირება სხვა ადამიანისას? ყოველი ადამიანი არის ჯვრის მატარებელი. ყოველმა ადამიანმა თავისი ცხოვრებით უნდა შექმნას ჯვარი, სწრაფვა ღვთისაკენ და სწრაფვა ადამიანისაკენ. აი, ეს ევალება ყოველ ადამიანს და ღმერთ მოინებოს, რომ ჩვენ შევხვნათ ასეთი ჯვარი ჩვენი ცხოვრებით. დალოცვილი იყავით, შეგეწიოთ პატიოსანი და ცხოველსმყოფელი ჯვარი. გაგიადვილოთ ცხოვრების გზა. ღმერთ მოინებოს, რომ
ეს ჯვარი ბოლომდე იყოს თქვენი მფარველი. Მე მინდა წაიკითხოთ ლოცვა ჯვარისა. ჯვარო მფარველო ყოვლისა სოფლისაო, ჯვარო შვენიერებაო ეკლესიისაო, ჯვარო სიმტკიცეო მეფეთაო, ჯვარო შემწეო მორწმუნეთაო, ჯვარო დიდებაო ანგელოსთაო და შემუსრველო ეშმახთაო. შეგეწიოთ წმინდა ჯვრის მადლი. დღეს არის მსოფლიო ასეთი დღე, მნიშვნელოვანი დღე, ტუბერკულოზის მსოფლიო საერთაშორისო დღე. ეს ისეთი მძიმე დაავადება და ღმერთ მაინებოს, რომ განიკურნოს ყოველი ადამიანი ამით დაავადებული. ღმერთმა დაგლოცოთ ჩვენთან არს ღმერთი. შეგახსენებთ, რომ სამშაბათს არის ავტოკეფალიის დღესასწაული, აღდგენის დღე. 12 საათზე შესრულდება პარაკლისი აღწმინდა სამების ტაძარში. დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ მამაზე ციერმა. რადგან დღეს არის ჯვრის თაყვანისცემის დღე, ჯვარზე უნდა ჯვარსა, რომელიც იყო გამოსვენებული გუშინ საღამოს.